თუ თქვენი ასაკი 40 წელს გადაცდა, თროა ჯანმრთელობას მეტი ყურადღება დააკუთვნოთ. ბომონტში. ეროვნული სკრინინგ-პროგრამა და კლინიკა ბომონდი ახორციელებენ მოსახლეობის უფასო კვლევას ონკოლოგიური დაავადებების ადრეული დიაგნოსტიკის მიზნით. საკმარისია მხოლოდ პირადობის მოწმობის წარდგენა ბომონდის მისაღებში. მსხვილი ნაწლავის ონკოლოგიური პათოლოგიის ადრეული დიაგნოსტიკა ტესტი ფარულ სისხლდენაზე 50-დან 70 წლამდე ასაკის როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. დადებითი პასუხის შემთხვევაში ჩატარდება უფასო კოლონოსკოპია და კონსულტაცია პროფესორ ომარ ღიბრაძესთან. ორი წლის განმავლობაში ამ პროგრამამ 100-მდე ადამიანს გადაურჩინა სიცოცხლე. მამოგრაფია, სარძევე ჯირკვლის კვლევა 40-დან 70 წლამდე ასაკის პაციენტებისთვის. აუცილებლობის შემთხვევაში პროგრამა უფასო ეხოსკოპიასაც ითვალისწინებს. საშვილოსნო სყელის ონკოლოგიური პათოლოგიის გამოვლენა. ამ მომსახურებით 25-დან 60 წლამდე ასაკის ქალბატონებს შეუძლიათ ისარგებლონ უფასოდ ბომონტში. პროსტატის ონკოლოგიური პათოლოგიების კვლევა 50-დან 70 წლამდე ასაკის მამაკაცებისთვის. კვლევები დავასრულე და ჩემი ჯანმრთელობის ხარისხიც დავადგინე. ამაზე ხშირად ვფიქრობდი, მაგრამ ვერ ვანხორციელებდი. ახლა კი თავს მშვიდად ვგრძნობ.